მე გახლავართ ზია ელიაძე, ცხოვრები თბილისში, ვმუშაობ თბილისის 179 საჯარო სკოლაში. მყავს 2 შვილი. მიყვარს წერა, მიყვარს ქარგვა, მიყვარს ბუნებრივი ქვები, მაგრამ გამორჩეულად მაინც მიყვარს წერა. წერა არის ჩემი სულის ნაწილი, ჩემი ტკივილი და სიხარული. წერა არის ყველაფერი ჩემთვის და აი ამ ფიქრში და უამრავ ღამის თევის დროს არაჩვეულებრივი, არ ჩამითვალოთ მკრეხელობად, არაჩვეულებრივი ლექსები შექმნილა. ვარ პოეზიის, ასევე პოემების, მოთხრობების, ზღაპრების, ლიტერატურული ზღაპრების, ესეების, ჩანახატების, რითმოცანა, რებუსები, გამოცანა, კროსვორდები, აკროსტიხები, უამრავი მაქვს და ასევე ფონემებად დაშლა. ვიყენებ ამას სკოლაში ვმუშაობ. წიგნი მაქვს შექმნილი 1-დან მე-6-მდე ქართულში დამხმარე ლიტერატურად. რედაქტორი არის ბატონი რეზო მიშველაძე. ასევე მაქვს საბაში უკვე მე-9 წელია 2 ელექტრონული ვერსია წიგნის, 2 პოეზიის ნიმუში მაქვს. ასევე მაქვს გამოცემული პატარა ანბანის აკროსტიხები ქართულ ანბანზე. რა ვთქვა, რა გითხრათ? ძალიან მიყვარს ეს ჩემი სამყაროა, ჩემი სფეროა და ვცდილობ რომ თუ ვინმეს გამოადგება, გამოიყენონ. თანამშრომელი იქნება, ბავშვი იქნება, ვინც იქნება, მე ყველას ვუდგევარ მხარში. მე მინდა დღევანდელი დღე, აი ეს იასამნისფერი, აი ეს მოგილოცოთ, მეც ვხდები თქვენი იასამნისფერი, აი ამ სამყაროს, დიდი სამყაროს პატარა წევრი და მე გაძლევთ პირობას, რომ ჩემი პატარა ბავშვებით გავხდები და ვიქნები თქვენი მონაწილე, თქვენი ერთგული, მოყვარული, რა გითხრათ, რით გაგახაროთ, ნამდვილად აი ამ არაჩვეულებრივ იდეას ავიტაცებ და ჩემ ბავშვებშიც გამოვიყენებ. მინდა წაგიკითხოთ ერთი ლექსი. მიყვარს პოეზია და პოეზიაზე პატარა ლექსს წაგიკითხავთ. მე პოეზიას ვადარებ ფრენას, მუზად პალიტრა ზეცას რომ ღებავს. რითმათა ჯარი ფერით ზენას, ელიცლიცება უქარგავს ზეწარს. მე პოეზიას ვადარებ ფრენას, ზეცის არტყელად ვასკვლავთ ჯარებად. პირსავსე მთვარეთ, ხანაც ნამგალად, ხან კი წათვლები მიწის დარაჯად. ჩემთვის საყვარელი სვეტიცხოვლის აღმშენებელ უტას. კაცის გულიო პატარაა გამიგონია, მაგრამ ეტევაში გულევის ზღვა სიყვარული. თუ არ მიმიღებთ, არ შემიცნობთ თქვენ სისხლად ხორცად, რადგან ღმერთის მეტი არ მყავს პატრონი. არ მავიწყდება კარგად მახსოვს რომ ცოდვილი ვარ, მაგრამ თქვენს ცოდვებს, მცირე ცოდვებს ჩემსას ვერ ვადრი. თქვენი დუმილი ზურგშექცევა არ მიკვირს, არა სიჩუმე მზარავს უფრო მეტად ღმერთის დუმილი. უნდა ვიჩქარო და წავიდე სადაც მიდიან, არ ბრუნდებიან იქ რჩებიან უფლის შვილები, სადაც არა სჯობს გაცლა სჯობსო გამიგონია, მეც განზე ვდგები ამ ქვეყნიურ ყოფა ცხოვრების. ვერ დაინახეთ სიკეთე და დიდ ქართველობა, სიყვარულისთვის გამწირეთ და მომკვეთეთ მკლავი. კარგი ავაგე რომ სამშობლო მდგარი ამაყათავაწეული ყოფილიყო მარადუფალში. ცუდი და კარგი აგრევიათ საბრალო მოდგმას. კარგის სახელი უყდავია მოყდავთა შორის. არ იმსახურეთ რომ განვიცდიმდიათ გრძნობას. ცუდი კი არვის აღარ გახსოვთ სულ ცოტა ხანში. აზრი არა აქვს რომ გიმტკიცოთ უმადურ მოდგმას. უცოდველი ვარ ნუ მაწამებთ სიყვარულისთვის. ეს მაშ ფიქრობდი საზარელი იქნება მეთქი, მაგრამ მერწმუნეთ არ ყოფილა თქვენზე საშიში. მოდი ვაკეთოთ ყველა მართლაც სიყვარული, სიკეთე და გავხდეთ დიდი აი ამ სიყვარულის თანამონაწილე, თანაზიარი. რამე თუ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სამშობლოს, სრულიად სამყაროს, პლანეტას ნამდვილად ჭირდება ისეთი იასამნისფერი, იისფერი სამყაროს, უკიდეგანო ლამაზი სამყაროს შექმნა, სადაც არ არის ბოროტება და შური და შუღლი.